მარმარილოს კარიერები. ეს ჯონ სარჯენტის ნამუშევარია, რომელიც მხატვარმა 1911 წელს შექმნა. სურათზე სარჯენტმა მარმარილოს კარიერებში მომუშავე ადამიანები გამოსახა, რომლებიც კარიერიდან მარმარილოს დიდი ზომის ბლოკებს მსხვილი თოკების მეშვეობით ეზიდებიან. მხატვრის მეგობარი იხსენებდა, რომ კარარაში მარმარილოს კარიერების დასახადად ჩასული სარჯენტი რამდენიმე კვირის მანძილზე ქოხში იმდენად რთულ პირობებში ცხოვრობდა, რომ მასთან ერთად ამ კარიერების სანახავად ჩასულმა ადამიანებმა აქაურობა რამდენიმე დღეში დატოვეს. თუმცა მხატვრის სურვილი დაეხატა კარარას კარიერები და საზოგადოებისთვის ეჩვენებინა თუ როგორ პირობებში უწევთ აქ დასაქმებულ ადამიანებს მუშაობა, იმდენად დიდი იყო, რომ ჩანახატების გასაკეთებლად და ამ ნამუშევრის შესაქმნელად დარჩენა და მუშაობის გაგრძელება არჩია. ეს ნამუშევარი ამჟამად ნიუ-იორკში, მეტროპოლიტენ მუზეუმშია დაცული.